Aima gaqinuls, gaqinuls ejaxi, kho? Mains mets ek mirchevnia, gaqinuli vidre ese. Au, chemi kargi imotqa. ხე გეგუჩას უთხარი შეიძლება. ეხა მოვედი სახლში შე, ორჯერ ადამიანზე ვარ გახეული. ესე იძახი ზოზი გაიხარე რა. შეგლიძე დღეს საცოდ, საცოდ და ოღონდ თავისუფალი მომეცა სადაც გინდა იდავლიო ჩვენ. ჩემი დედაო 20 წუთის წინ შემოვედი, ჩემი დედა ტრენაჟორში ვიღავ. ო, მე ძალკე ხო რა. ო, არა რა, დიდი არა, ვაფშე არაფერი არა რეალურად, მაგრამ ანუ მაინც ხო ხდები, ირბინე მჭედლიძე. თან მეუნება. შენ არი თან. ო, რა. ვიცი, ისე დავიგრძე, ოღონდ ტელეფონს არ მოკარები ვარ, შეიძლება, მაგრამ არაფერი არა, ვაფშე უბრალოდ ვიწყებ, ანუ ვითამაშე. კე, ვაფშე დაჭიმულობა იყო პოსტა და ანუ თამაშის თამაში ვითამაშე, საშუალებაა. ანუ fate un po' di pratica finché potete. Presto ci muoveremo. Soldato nemico in arrivo. Ok, può bastare. Adesso combatteremo per davvero. Battle Royale. Gas diretto verso di voi, è meglio se vi spostate. Il bersaglio taglia. L'obiettivo principale è farli tutti fuori. Soldato nemico in arrivo.
stai nel gulag. Lotta per tornare in azione. Abbiamo uno scontro. Puoi sfogarti su quei bastardi mentre aspetti. Ferisci il loro orgoglio con qualche insulto. O meglio, prendili a sassate. Fai attenzione, presto sarai il... Preparati, sei il prossimo. Vinci qui e ti rimandiamo in prima linea. Se perdi, sei fuori gioco. Fallo fuori o conquista l'obiettivo. Sei fatto valere. Preparati a rientrare in azione. Contratto sciacallo individuato. ნატყნავის გაჩენილი რა მოხდება? საიდან ავიდე არ ვიცი მე ამ ფეტაში. UAV nemico in volo. Mobitrande dismonte. Aggiornato, nuovo obiettivo identificato. Michel c'è scendo da subito. Un team nemico vi sta inseguendo. UAV nemico in volo. Ufficiamo uno. Passare alla prossima area. Agin, bravo. Bicho, khor, avi, ai zan magali klasia, gaqinuli ki ari, magra amattan shedarebit tqnelia, ra tqnaus amat, chemi kartvelebisas jobia bevrat. იმ დღეს ნახე შემთხვევით გუდვილში რა და დავითრიე რა. სასწაულია, დედას ბევრად ჯობია. ისე ჩხუბები. რა ქნა? ა? რა თუ შევე? ერთად ყოფნაო და? რას ყლეობ და ჭირე თამაშს მოგაგებინებს ეგრევეში. ბოლოში ვისავით, ბრატ.
ne, არიცი ჩეჩე მარცეთ მოთამაშია. თურქეთმა შეაგდო. თურქეთმა შეუბამბალა. ორბილეთს კი მიწერია 1-2-იანდა. Я спекром დღეს ნაკრებებში ვინე იგის იმა. თურქეთმა შეუგდო ხო რაღაც. Педжи ის ბარსაში რო დესტი სადაურე. რალა ესე ბუარა კამანდაში ვარ ჩემი. რალა ესე ბუარა შუა ხმარ გესმით. ედლო I mean, from 100 to turn the effect, put that master volume, you know, Q can definitely, but it kind of looks. Walk back to the chat playing on a because I've got the closer seat off and the editing. And what I mean by that is once I record the video, whatever the render that I have stuff set up, square mini. Preparatevi per bene, presto entrerete in azione. Soldato nemico in arrivo! Auci, mi camisca da prescuri sbarabanci, no? Riscaldamento e finito! Bua! Adesso si fa sul serio! Ragi, non mi cagare più, no? Ma se tu rocna! Cai video da cerco in tutta rete! Video gushim! Claudi Marto me, dito! Mm-hmm.
გადმედივართ აბა. რავი, სადაც გინდა ისე. ყნელი იგროკი სადაც გინდა თქ ჩაუშვით. სად გადახდით ეს? რავი, ლამბეთში არ დავიდეთ, მაგრამ იქ გადახდით ჩეჩემა? რავი, გადამიშვით ჩეჩემა და გადახდა ვიღაც და გავყევი ჩეჩემა. ავასა გადახდა. აი, სადაც სანმე მონიშნებს, მაშინ დავიდეთ. მე მეგონა ხუარეში მიდიოდი. მაიმუნია თუ როვიდე ეს გაი. ოღონდ მე ჩახტი თქოს. მიმიშვი ბიჭო, დედას მოუტყნავ ჩემი ნენა. აი, ჩემი. ემიგო ინ დიშეზა ნე ლარეა ოპერატივა. დავას დაგაჭდა ვიღაც ბრატ. თუ მემაზის ეს ნაბოზვა. შენ გეჭდა შენ. L'obiettivo principale è farli tutti fuori. ეხა რომ მოუტყნო გამჭრია ეს. ულა მხელა ხმა და. აუ, ფულის გარდა ვერაფერი ვერ ვიპოვე ამის დედაში. ანუ გამჩეს. აა, ბიჭო, დაძო. მოდი გვაქ ფული უთერ მაღაზიაში გამო. ესე ბუა ტყუილად კი არ დავირქვი თქვენ ჩემო. სადა ხართ? მაკეცა ხედი ჩეჩემო. მან ჩამოხდნენ ბოზიშული ყო და მაკეცა ხო. ერთი მაღაზია და რავი. როგორა ერთი შეამოყნეული. აი მოვედი, მოვედი. ეგო რა შეულა წოფებზია გადასული ეგრევე ადვეხარ შეჩემა მანდ იყო ბოზიშვილი იყო მთელი ჩემი ნინო დანახდო გაიტრიეთ ბრონები უეჭოლ ხო avete un lancio di equipaggiamento in arrivo facciamo ogdonna sera ისმო უთხნა პატრონი მითხარეს აბა ხუთი ჩამოაგდეთ იქით ამა უკან ჩამოაგდეს გონი ხუთი წად ამ უავი გავცხოთ ახლა და ფული გაქვს. დაგიწყეთ მაღაზიას. გაცხენ წენ ეგევალებ მომწოლ. უავი ნემიკონიციონე. და რაგერ არიან ამცა. ესენი სახურავზე არიან, არიან. ფიძა ვარ მე კარგი ფიძაც არის. უმძერა სანად ერთი წამ ერთ წამი არის ძალიან გაშლილები ვარ ბრაც ახე საიდან მოვიდა რა ეს საიდან მოვიდა და გოსტი იყო შეჩემო ო ანა დალეკა se sopravvive può tornare in azione შენ დედას შევეც. როგორ ვერ დავაგდე, ბიჭო, სახეში გავარდი. ტყუები არ მაქვს არაფერში შეჩემ. ჩვენ სახლში არიან იმაში. ვიცი შეჩემო, ვიცი. განზეა უები და 22 მეტრი ერთი კაცი. ერთი გოსტი ყავთ იმით პისტოლეტით და კომპანიო რიტორნა ინ აქციონე. ამ შენია რაღებთან ხალხი როიც. დააგდეთ ვინმე? ვერა გავხადეთ მე და ეს. იქით არიან შენ მხარეს უეჭვალ. სატყლეში წავიდნენ ბიჭო. გამოდია. ხავატია ლუ. მიდი მე ვაცოცხლებ. არ შეხვდი ბიჭო, გამოიწი.
Evet. Bronica out. Figli di puttana. Sai Ერთი დავაგდო. Я сальвато ль кулу. Я гарма. Лиси гинда. Автомат. Эга. Эха айго შეჩმოსო. Хлебо გამოიღეთ. Сами შენი იარაღი. Შენო მარტო აბა იმას ხენიო. Вау, сада хараба შენო მარტო ისო. Эти гостия, ребята, лейла шена. Моукалит 3 шечема да, рави. 2 тими иго ак. О да, ехо раукне, мага дедацмо. Давайди брони минда састрафо, брат. А, моди мокцен. Арминда, арминда чавал виқиде та. Ту уави гаушва да дамиқри макфос. Бронзе арауин нарчанс. Моди, моди, як момче мис са лавас моитане, ра? Я ма ту лавас. Мас чамодис. Ола ман чамова иярагэта. Лавас миет пули, ро уави гацхэ. Агер гигдэв да мода гацхэ. Денаро, аффермативо. Чамодисо шентан дайдза ха? Чемтан ара. Ай. Ай, гер иярагэптан ари. Марто хар киде самуш. Ой, это смартуе. Хома. Гамоиқене ра ერთი. Мовида сам шентана даагт. Ага, позишу иго гитхари жешве. Рато то упиратесоба гамоиқенет ра. Ормоци метри аяк. Репозиционаменто. Зевида, как до крыша, зе? Эвитари, егер али гудиш. Агерава, чем та? Та шен да, шо е гудиш? Ау, и мина. Че чема, эсти? Ор метраши, кати, гидга, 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 sopravvivi. Se me mi cura gucinda gonia ro tuta. 2 metrashi edga tipi ro ai ravi. Da 18 metrashi edga tipi da snaiper khumizne. Enta 5 gichirav, da tunda snaiperi. Fai un po' di tiro al bersaglio mentre aspetti. Ecco, è utile per entrargli nella testa. Lo è anche un sasso ben piazzato. Rato gaurisket vabshe ver khvtebi. Shedi samive gaamutrele ga. Ai, ti iqo monkla kaleurata, eti quiats ar iqo darchenili, mara. Ai. Ora si passa. Se vinci questo scontro torni in prima linea. Se perdi è finita. Fallo fuori o conquista l'obiettivo. Амгала, амис дедас шевеци. Non è ancora finita. Il tuo team può pagare per farti uscire.
იგი და ორივე ერთად გაგვეთოთმა მე თათაკეთი გჯობია. Rauchner, Ghost hier, wie noch, oh? Hey, Ghost, da wird das. Chamo, Lese, da wird das. Hey, ja, das da wird das, dann werde ich am Mol. Hast du ihn Ghost, da wird das, du wird das. Hey, Oriva, das ist das, da wird das, dann werde ich. არ ყოფნის შეჩემა ეგეთი ასპირალო. ჰელიკოპტერო ნემიკო. რაცა ესვის მაგა. ვინ ესვის ხა ლავასა ესვის უეჭოდი. ატენცია კუ ჰელიკოპტერო. ლავასა ესვე და ვიცი სხვა ხო არ არის. არ უნდა ესწრო მაგრე დამოკნო. არა ხო შენ ესროდ ხო სხვა ხო არ არის. ამ ბრონები ვიყიდოთ კაროჩი და მე მაგ ბრონი დაგიყრე მონა. ანდა იყიდეთ მინდი ხო და და ვითამაშოთ ესე მაგითე დაც. რაცა თუ მოგალ დავიღებ მეორეა. ეს ხუთე არ ყოფნის ხო? გონი კი. მომე, მომე ფული. აა. ნარო, აფერმატივა. გასი in arrivo, nuova zona sicura contrassegnata. Missioni qui. Ho marcato gli equipaggiamenti. ე, ვიღაც გამოდის გონი მანქანით. კი, აგერარია. მაკედენ სამუშა. ორი მანქანა. აჩერ. ოღონდ აი აგერ მოვიდნენ ბოზიშული ყო ამ სახთან. ესენ დედა უნდა მოვიყვა ყველა ვარიანტი. თაზე არ მია. თაზე არ მია, სახთან გაჩერდა შეჩემო, თაზე რა შემეყლეულო. და ბრონი გავადრეთ. ხედავ. არის უკანარია. კოლფი პერ ფუჩილე ა კანალიშა მარკატი. აх, ზემოდან, ჩემი მარჯვნიდან, ჩვენი მხრიდან ესწრის ერთი. არა, მანდკავს ახლოს ვიღაც სამში. ერთი ხო და მეორე ჩემი მხრიდან ესწრო. მანდარი, არიჩქარო, არიჩქარო, არიჩქარო. ვიცი როგორ არის. არიჩქარო ლავას, არიჩქარო. შენ დედა შევეცი რა. Thank you.
equipaggiamento. Gli aerei si stanno preparando allo schieramento. Il movimento è finito, si va nella zona di guerra. Battle Royale. Indica un punto di lancio per il team. Questo sembra un buon punto. Evitate il gas, andate alla zona sicura. En de dacha was gimmel. Modien, es bueno. Մանուկ է սաստավի է ուզի շուրը է ուզի Արջ է խույդ է խսամ ուզի են մարդող հար լավասասար չամ ուզի Իրու է սաստուզը չէ ուզի չէ չէ Չամողթա Լավա սաստա խույդի բոզի շվիլի է ուզի Sopravvive, conquista la libertà. Sta iniziando. E aspetti, insulta pure quei bastardi. E se trovi qualcosa da lanciargli addosso, non fare complimenti. Attenzione, presto sarai lì. Vinci Harry qui Yusuf. E ti rimandiamo in prima linea. Banchiari. Se perdi, sei fuori gioco. Guadagnati la libertà, soldato. Sei fatto valere, preparati a rientrare in azione. Banchiari. Ah, ecco. Cambio posizione. Ehi, Brian. No, non è via lì. Bisguami sa da guam. Ամիկի է դավղալի չէ չէ խլեղ է Հղաց է իշտ ուշկիտը Կադա? Հղաց իշտ ուշտ ախլուշ Հղաց իշտ ուշտ Հակետա իսրոլը ամազգարդը ույթել սաղս
წაგვინდა. Arriva il gas. Beba ჩემი. ბიჭო, აქ დაუტოვე რაკეტა და. ორის როლენს. მაკედან სრია, მაკედან არუსია, ოჯიშული. ტიტელი სახლის ხვიდან ისროლა თქო, უკან რო არის აი ეს ტრაკიდან ისროლა საერთოდ. 100 დოლარი გვაკრია, რანა ჩამოვაგდეთ. უთი ჩამოვაგდეს აქ ამაფრიდაც მოდი. ისე მოიპოვე. ვაკ. საყარა. აქ ჰოსპიტალთან ჩამოვაგდეს ის რო იცო. Lancio di equipaggiamento in arrivo. Where we go? Thank you. No, Mark. What's up, Missy? Where is box? Da, get out, get out. I'm sorry, Fuka. Vado. Ma guarda. Sodedis konşo. UAV nemico in volo. აქ ახლოს მარტო სადაც ჩვენ ვიყიდეთ იქაა მაღაზია, იქიდან გავუშვეს. ესენეს კი მარა აქ აკეთებდნენ ზეღანა. რა დაწყდათ? ვა, ხაგერ ყოფილა და რადარი არ მაჩვენებს როზი. ოი მე! Se sopravvive può tornare in azione. A me regosti amati dei dace vezzi me la. Attaccano. Ah! Riscaldatevi per bene, tra poco si entra in azione.
تانیش میده. Battle Royale. Soldato indica un punto di lancio per il team. Evitate il gas, andate alla zona sicura. Ciao, mi fermo fuori. Questo sembra un buon punto. ریشازه یاری هم تو خواهی بید زوگی کنشم ریشازه موی قوی داری خواهی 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 مواره درتی دارد درتی دارد اینه یه ساتو ها پیجه دو درتی دارد درتی دارد درتی دارد مرسخنی با هم گون Cambo? Venga. Le mine di tuo di sciullo. E ti cazzo anche io qua noi gregamo vita. Oh, ricazzo io, salve. Ultima. Oh, ultimi gaukete, ultimi. Timi da tera, erti et qua moqululi qavda tama cheche mertmanech. Tu ertmanech arqlaven es qlaevi. Шен ист аник де дачевци мне. جو اکی تا سخشی چه مختیدم نه خواه شما سه چوتا گوکلی ای بی پولیم آره اینجا ای خاکی جنارو افرماتیو state perdendo terreno attenzione il team nemico vi sta dando la caccia oddio are un canaria sta da Etti broni da migde tu ga Magi to ga ucerdi me bone მეცაღარ მოკო ვიქტორი ბრონები აიგო ჩემ მენუს შემორცალს ასო დე ეკვიპაჟამენტო ალეატო ინ არრივო ავა კროგორავი დაშე მიავალ მიდი შენ იარაღი აიგე და იმას ქენ ფენ ლიკვიდაცია. გადავიდეთ?
გადავიდეთ, მაგრამ ზად იქნებით თქვით და გადავიდეთ. დამ. ხედავ. ელება გვიყურებდნენ ფანჯრიდან. გადაო ბოზიშვილი, აგერ არიან, აგერ არიან, ახოს არიან. სახში არიან თუ გადა. არა, არა, აგერ არიან, თქო, ბიჭო, აეგერ მიწასთან, აეგერ. მოვიმენტო. ხო, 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 დავინახე. რონი გავა, დღეს გვერდიდან მე თუ შენი მხრიდან. აუ. ერთ ცოტა, გამაზე, ან ცოტა. იდი მე გამიცავი, გამიცავი, ორი ერთზე ვართ, ორი ერთზე ვართ. აი ხე სამუშ. აკ, მაკ. მოვიდე სადღაც. 43 მეტრი აი მის უკან. რეპოზიციონამენტო. გრანატა პარტიტა. 24 მეტრი აი მის უკან. რეპოზიციონამენტო. აგე. ვედო 1. დაიმთავრა. აი ესე გეხმაურებს. არმენდა სამუშა იმოდი და ისაიღე სელფი რა. აი ტიეთ უავე არმენდა სერფე კლესავით. მიდი, მიდი. თითქმის ორივეს ფულია. უავე მარტო მე მაქვს ხო რო ვიცოდე. არ გაუშვათ ყველა. მე ველოდები სამუშა შემოიწევ მე რა გავუშვი. მისიას ასრულებენ ბიჭო აგერ მანქან. ოჩკე. ო ვიცი, ვიცი. დავედი. აი დამელოდე ერთთან. რეგენი არ უნდა გავუშვათ რა. გავხადე. так, да, кликет да ახლოს. Autorizzare ricognizione. ვიღაცამ დააგდო. ვიღაცამ დააგდო ჩემი ის და ასისტი დამიწერ. აი ქარია. In movimento. ოკე, ერთი კაცი მუკი და ო. აუ მარცხნიდანაც ის. მოდი. Non preoccuparti. Ce la farai. ვიტევი, ვიტევი. ორი, ორია, ორი, ერთი გოსტია. მარცხენას შეუ. არ შეხვიდე, მაქედან დაგაგდებენ, მაქედან დაგაგდებენ, ხომ. ვიცი, მაქედან სახში. ფეხისმა 31 მეტრი. აი ახლა. ამო, ამოვიდა იქ და უკან ამხედა. მომაკრამ დედა მოთხულმა, მოდი გამოცოს. დეივ შეცოტა. მესამე იქ დგას, ნაიქე. კლებს დაიკიდე, მაგას არ დააგდებინო პროცესორს. bene, si ricomincia. აი, რეგიანი იგი. მოგოსი. ლი შვილები რა მის მომაკრა პოზიციაში. ეფე ჩამოხდა. ე გას გოსე დაეშვა. ორი კაცი, ორი კაცი. ვახ შენ დედას ჩავაჯვი შენსაც ვერავ. ესანა. გავაგდე ის მესამე. ხელი ქედი ხელი, ქედი ხელი ბრონია კამდროა. ქედი ხელი თარიაგე ბრონია კამდროა. ერთი დაგდებული მყავს და მეორე ხიდი თორჩა. მორჩა, მორჩა, შეიძლება მე დააგდოლავოს. აი რა, მაგას.
Dirigiamoci verso la zona sicura. Nemico marcato. Au, îl dau tău, ce mi sniperi, bă, zici și lui, o video ca eu. Păi, te-a orietă să am mic de testat. Uau, guac! Uau, s-a azris, de-ai dat șeveți. Are, uau, e spune. Uau, e spune. Uau, e spune. Aha. Au trovat-o de-i soldi. Ciao, Orto. Oh. Atte, qua. Ricognizione attiva. Qui Jaguar 3-0. Ah, sì, c'è un buffo. Pattugliamento UAV iniziato. Easy, chi c'è un buffo? Margeno, qua. Attenzione, UAV in rientro forzato per fare rifornimento. Rauk, ce uideți de una și... Aia, sad mi-e, ceva. Downtown ea, Lamberi scel mi-e, film Sofli scel. C'è un venditore, se dovete rifornirvi. Ardun, ma c'è un'altra stessa, ui aici, dan, nu gidan. C'è un modiglio ancora in modo. Aga? Nemico marcato io. Ernavam joystick. Ertikas, ide arian. Va arvit, uko. Vazi yastan midis uvecho. Vazi yastan. Darbi sechema mokali manda vozishimi. Gavkhade gak lurjia gakhtin. Amis ukan daimala. Так, де хо, марто іго, марто іго. Корона модис макан. Vehículo enemigo. Ес хвайс, пусто вингесвит. Ремодан ісуя, ремодан. О, сайдан ісуя. Ара, вигацам, чен гвесула. О, шен, самушас эсрола, вигац. Ремодан дрони, яки там фай. О, эсе иги лаосас эсрола. Gas in arrivo, zona sicura riposizionata. Ah, modim kettle da sa bombe ca moi. Denaro, affermativo. Rauken. Downtown is going what? Downtown shouldn't have to wait. Powers, Madagwello. Ranga with them. Wow, we go. Smoke, smoke. That didn't score with them, guys. What's that reward? Ուավի գա ուշես տեղան, մեղացեր եմ ուշես Հոմել եմ ես ավում ուղը դավում ուղը դավում ուղը դավում ուղը դավում ուղը դավում ուղը Թուրկետ մա շիա դե դիսը մուտ էլ ա Հավ իս մագրա ուտեղ զերգոր չէ ուղ դավում ուղը դավում ուղը դավում ուղը
Olandiya qələdə çoxay keçən o gəlir gəlir. Çədlora to şəxvədi mən. UAV enemigo in volo. No, 4000 tamoyur. Onda şəq 4000 metoday bizdən tutmaq idi da vitxi. Ha, da oynaxdı. 44 metrşi yertikas. Չեսատը, ավ խեդով։ Ագերատակ, էր ագերատակ։ Վեգար գավինախի ձայ, մոյցա դերծուտի։ Խոգո, խոչը մի ուղե պարի։ Խոդա մագաս մոյցա դերծուտ դավակ դեպ, համազդա գավ դավակ լաստերպ։ Թկեն շեիցի է չիգինդան։ Երդի ձայ, մացա դետակ է դավակ դեպ։ Եսուրյան վիղացաս։ Ավ, էրդի դա ուգդ է։ Արա, պիչոս, խատի միշան ուգդ է ամուգդ է։ Ես խատի մի է, խատի մի։ Համի կացի շեմ ոմի ուազա, գիպեզ է, դա։ Իմաս դա ուգդ է։ Է, որես ասուզտ գաս էրդի, ասաս լչ։ Չետլ, շե Եորը ասում զտգա սասասում եմ չիտիվ եմ չիստավին ամը։ Հոնել չէ։ Մերտա։ Սատա։ Այ մանդիտ գարա մակ պարը։ Սելը բաշի գնի թատ պելատ։ Հոմբա գամո ուշվադարու, հա։ Աղար նգացցեղուլի խավ ռոգեսո դա դագակ դեղ դեղ Միչո, բոմբա չեմ ամի գիտո դա ադրիար քոնդա Միկրոլ իմ քոնդա բոմբա դար ադրիար Ամին թո միկրա դա եգրով եմ ագիտո շեղ է դիրո մի ուախլով դետ որ այդ նեմա գամեխա դա բրոն դ Մագի տոգիտ խարջ։ Հանու դա։ Մաստարի դավակ դավակ դե զեղի դա դավակ դե շե չյան մոգ դավի հատ զեղի։ Համու զեղի թա շե ուտի ուտ մաշին պուլի բում։ Կյույի դա նայի գէ դա ուղեջոլի շե ուտի ուտի։ Արա սամի կացի է զեղի։ Մագար դե դա շե ուտի։ Հաներատ գաղացած խլս ես էստրով։ Հան չամող կա ու էչ որ Հան ուտք է նի ձեկտա սեր եստի նոր Մոյցա մոյցա լավոս մոյցա լավոս արիշ Աաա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 
არა, ეგენ მგონი ახლა ჩანს. არა, ახალი ტიმია კიო. Compagno finito nel gulag. Chi si capelli torna in mangiare. Cassi in arrivo. Attenzione. Cenni del compagno è stato sconfitto. Sta tornando. È tutto nelle tue mani. Attade devita sua da. UAV nemico in volo. Erti mind fer movigebs ami. Accettata, ora sei un bersaglio. Cosa na pozorce odpiekne vam. Ah, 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 Questo da un bel chilo uigi che andiamo. Lascia c'è nulla di sa, c'è metti che bida qua, troppi mi mo uida qua, c'è no. Ararsebo. Ararsebo, c'è mi. Igata ciali ciopso iz dami mizmus, misile. Sana mangiamo.
ორი ტუკია კიდევ ახლაცენ ორი ტუკი დიდი დრო დიდი აი თარგინ არგინ აუ შეგეცო შიბირიავე შეიძლება არ მოგაგი აუ არა თუ შენი დედა შევეცი მეთქი გამიწევს გარეთ ცოტას მაინც არო გავშორდეთ Короче, есть ту гаартқэс морчен 3:0-იო, ბიჭო, სირცხვილია, შიქ ხო არა აქვს. კეთი ნახეჩ. ვიყავთ ესეთი. დაი ბიჭო, ჰოლანდიას ვიყავს, ჩემი ნეგ მითხარი თორე, თურქეთს ჩემი შე. ტიპაი. აუ, თანხან ოღონდ მთხარაშე. რა თქმა უნდა, ვინმეს დასტური არ არის, ავარიკი არ გარისაღება არ არის. ოიჯუ შეცვლს იმიტომ არ აკეთებენ ის არა ელექტროტაბლოც არ არის მგონი და იმას გამოიტანენ ადრე რო ქონდა დაწერილი სადაც ძველ იმაში ვარ გადასულ იმდენი ვიხსენ რაკ რა მოხდა ესეთი ვიხსენეთ ეს 70 წელს დაგობრუნდეს ოლანდია იქ ჩამტოვეს სადღაც 70-იან წლებში ვარ მარტო პლეიოფების დროს იქნება გამოყენებული. ანუ როგორც ერთა ლიგაზე. Fate un po' di pratica finché potete. Presto ci muoveremo. Სრულად ნერვიულობთ. ჩვენ და იმას მე ნერვიულობ. ვარი არ არის? მედათ რო არის ნიდერლანდები რო გავიდა თუ არა იქ ბურთი. მეტი არაფერი გაუკეთებია. ოს ანერვიულო აქვს. აბა, FC. ალენი, გამეფისე. არ არის. Il divertimento è finito, si va nella zona di guerra. Questo sembra un buon punto. Indica un punto di lancio per il team. Gas in avvicinamento rapido. Andate nella zona sicura. Affermativo. არ განუხა, მე თუ არ განუხა რა? კი, არა, არა, მოხდა. ხოსე დავაგიანე რა, მოხდა. გონიშა და მომწერა და დავხე, რა მომწერა. აი შევა ნაგრაფია? ო. ვერ ფოსვარდება ეგრევე რა, აი. მომწერა კი არა, ნახე რაზე დამთაგა, ნაბოზვა, ლაციოსთან რო ბურცვეძებდი ხო გასო? ა. მაღაზი მგუდავს. იების 5 მეცვი. შენი პოვა ხო? ბრონები. Which è una corazza? Ah, ბრონები ა. რა ბრონები წვევი? ბრონი ქვევით მოგითაგეთ, აიღეთ მეთქი რა. იგი აგერ კეპი აქვს. Nemico marcato. Un lato nemico in arrivo. Grazie turco di merda. Mi manchi turco di merda. Ti voglio bene, frate. Amo scienze se poi italiano. Che. Dronevi pute. Ucciani. Qui c'è una corazza se serve. Mi scemcare stesso. Ah, knapophebi ari, almonde. არო შუშა ჩამწეულ დინასახში შ
შენდე და იარაღი ვერ იპოვება. მოიარე ყველაფერი. Дадо куи. Каломკასთან გადაო. აგერ არიან ეს ნაბოზრები ჩქარა ჩამოაგდეთ ბიჭო ქუიების სახლი როა ქუიების სახლი ხო ის თუკან ჩვენს უკან აჰა იმის თავზე არის კიდევ კაი ბიჭო ცოტა ხან შემოალოს მოხდეს აგია ჩემი ნენა ვერ მანდარიან რა დაინახავთ ეგრევე ერთი აქა ერთი ო აი გადმოდის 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 დაგდე რონი გავაძრა რონი გავდა აი ნაბოზვარი არ გახვიდი არ გახვიდი არ გახვიდე ვედგეთ მე ვიცი უყურე მოვარა დაბრიდე აუ ბლეა არ მომაცალა მოკლა იგი მე მოკლავდა გას მომკლავ შე ჩემ რონი ხან აგაძრო პროცესს მარჯვნივ აიგერ ტრასაზე არბია სახში შევიდა ეს ნაბოზვარი მეტი სახურავზე ავა აა უკნიდა სნაიპერმა 38 მეტრი ბიჭო ფიქ ხო არ აქვს საიდან მესვის ბიჭო ეს სიახლოა უკნიდა უკნიდა აა ბიჭო ჩიმოკა რანაირად იყო ეს სიახლო სად იყო დამალული მე მაგის უკნიდან გადმოგიხდა ჩეჩემ რანაირად მაქენ მიგადმოგი 1 მეტრი აქა ერთი ლავაში შიგნითაა სახში ერთი უეწოლო სადაც მე გადავძვერი იმ სახში არის ერთი. ავდივარ მე კრიშაზე და კრიშაზე თუ დავაგდე ხევიდან. Sta iniziando uno scontro. Vedo. Mentre aspetti, insulta pure quei passanti. Oh, che ti tua. E se trovi qualcosa da lanciarti addosso, non fare complimenti. ერთი თქვია, ერთი თქვია. აუ, დადიყურები შეჩემად. მე ფლეში ვარ, ფლეში ხარ. აუ, აშუ, აი. ბიჭო, ფლეში და ფლეში როგორ ხარ? მე არი აქ ფლეში და შენ როგორ ხარ? ხოდა, ჩემს უკან შემოვარდო, ბიჭო, შენ რა შევარდი გიჟი. ნენა გათიშული თუ არისო დღეს პოზიციონერი. ბიჭო, ფლეში ვიკავი შენ რა როჯახ. აი ხოლმე ფლეში წავიდა. კომპანიონი ტორნეიდო ეფიკაცია. ვე, ვე, როგორ სადო არ გახსოვ. რა შევიდე პირველი მეთქი რაღაცა რაღაცა ხომ უნდა ერთი ტყვია ხომ უნდა გაახსნა დედა მოთხოვს რა. ტორნერა ალა ბაზე. აუ აკაც გამონდა. ეს ხო?
სატყალეშია მაღაზია თუ არა? არა არის. აუ არა შეძებდი. Stazione di acquisto identificata. Exevit Homes, Exevit Amanda. ძალიან დიდი. Ti modi sa. Stazione di acquisto identificata. Adatti zone scan da 5 წამო. მოგიტყა ნახე საჩა მოაგდო მანქანასთან ამის დედის პროჭი მო ამო რაღლეზე soldato nemico in arrivo gas in arrivo zona sicura riposizionata bersaglio marcato archiate movimento detailen chatelen dodan ბიჭო, აგამირბინე ერთმანეთს. აგინახა მაგან. სამი არ მესვის ეგეთი ყლია შეჭი. Attenzione, bombardamento di precisione alleato in arrivo. Hanno già preso tutto. Attenzione. ორი კაცია მომ. აი, გარაბი. ერთამე. თავიტარია მიკაცა. ხები ძა, შეგ დედა მოწო. მანქანა აიდე, ვაფშე და მოხიე, გარაბი და ის გიგაცენი არა. მაღაზია სადა? ან დაფრინა, გამოიგონე მანქანა არ ყავდონე. უღო იქით ყავთ, მაგრამ. ვაფშე მე ვფიქრობ ხოლმე შეუტიოთ. დაფრინა, დაფრინა, გამოიგონები არა. შეჩემა უნდა, ის შენ ხო ის გინდა, აღება გინდა რა. აა შეუტიოთ მაგათი დედაცმოვტყვი. ამ რა შეუტია? აგერა ხედა. აბარი. აა ორი აგერა ეს ყლე ერთი რა. მე მიდი შენ იარაღი აიღე და უკვიდან დაადე. აგერა არიან ორი. მაინც ყლეზე მყიდია მე თამაში. ეს თამაშია. Ci hanno schiacciati, ma pareggeremo in campo. Ma oggi dobbiamo leggere un video, grazie, tamo scelta.